საქართველოში საარჩევნო სისტემის ცვლილება და სამართლიანი სასამართლო საფუძვლიანი რეფორმა სასამართლოს დამოუკიდებლობისა და არჩევნების მიმართ საზოგადოების ნდობის დაბრუნება, რაც უნდა იყოს ფართო საარჩევნო რეფორმა, ასევე სასამართლოს ცვლილება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რომელიც გაწერილია საქართველოს კანდიდატის სტატუსის მისაღებად და ეს ვალდებულებები დაუყოვნებლივ უნდა შეასრულოს ქვეყანამ. სამწუხაროდ, ქართული ოცნების მიერ კანდიდატის სტატუსის მისაღებად აუცილებელი რეკომენდაციების შესრულების უგულებელყოფა გრძელდება. ამას ადასტურებს საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ყველა პროცესს ჩამოაცილონ საქართველოში საარჩევნო გარემოსა და საარჩევნო კანონმდებლობაზე მომუშავე ყველაზე გავლენიანი ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნები ისვედი. ასევე გუშინ გახდა ცნობილი, რომ სასამართლო სისტემაზე მომუშავე მნიშვნელოვანი ექსპერტთა ჯგუფი, მათ შორის ნაზი ჯანეზაშვილი, რომელიც მუშაობს სასამართლო რეფორმაზე წლების განმავლობაში და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმაზე, თვითონ ასევე ჩამოაცილეს პროცესს, რაც გულისხმობს იმას, რომ რა თქმა უნდა ქართული ოცნების მიერ ყველანაირი პროცესი, რომელიც შეიქმნა დღემდე, არის იმიტაციური. ქართული ოცნების ანტიდასალური კამპანია, ანტიამერიკული და ანტიევროპული გზავნილები, მიზანმიმართული თავდასხმები ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ელჩებზე, გავლენიანი სამოქალაქო ინსტიტუტებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებზე არის სწორედ იმის დასტური, რომ მათ მიერ ჩაგდებული კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესი გრძელდება. პროცესი უნდა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ინკლუზიური სამოქალაქო ორგანიზაციების და განსაკუთრებით იმ სამოქალაქო ორგანიზაციების ჩართულობით, რომლებიც მუშაობენ საარჩევნო რეფორმასა და სასამართლო რეფორმაზე, მაგრამ სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება ამ ვალდებულებების შესრულებას. საქართველოში ოლიგარქიული სისტემის ჩამოცილება მართველობიდან, კლეპტოკრატების პრაქტიკულად განთავისუფლება საქართველოს მართველობიდან ზუსტად არის ის, რაც ჭირდება ჩვენ საზოგადოებას და მათ შორის საარჩევნო რეფორმა, სასამართლო სისტემის რეფორმა, რომელსაც ჩვენი პარტნიორები ძალიან დიდი ხანია მიუთითებენ ქართულ ოცნებას და მართველ უმრავლესობას. სამწუხაროდ, არც ერთი რეკომენდაციის შესრულება და ზოგადად კანდიდატის სტატუსის მიღება არ არის ქართული ოცნების მართველობის ინტერესებში, ვინაიდან შინაარსობრივად ოლიგარქია ბიძინა ივანიშვილის მართველობა, რა თქმა უნდა, ეწინააღმდეგება ევროკავშირის და დასავლურ ყველანაირ ღირებულებას. მე მინდა საზოგადოებას უთხრა და ვამცნო, რომ ჩვენი პარტია და ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, რა თქმა უნდა, აგრძელებს არასამთავრობო სექტორთან ფართო დემოკრატიული არჩევნებისთვის აუცილებელ იმ პაკეტზე მუშაობას, რომელიც დაუყოვნებლივ, მათ შორის სექტემბერშივე უნდა იყოს მიღებული, ცვლილებებს გულისხმობ, იმისთვის, რომ საქართველოში სასამართლო სისტემისა და მათ შორის საარჩევნო სისტემის რეფორმები იყოს განხორციელებული, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საზოგადოებას სჭირდება ნამდვილად საარჩევნო რეფორმის მიმართ ნდობის დაბრუნება. დიდი მადლობა.